სპექტაკლის მეფე ლირი თავშესაფარში საპრემიერო ჩვენებამ ზესტაფონის თეატრში ანშლაგით ჩაიარა. Сами профессионалим сахиобис дахмалебит им адамიანებმა, ვისთვისაც სცენა ამდრომდე მხოლოდ ოცნება იყო, მაყურებელს ოთარ ბაღათურიას პიესა წარმოუდგინეს. Спектаклис тематика დღევანდელობას ეხება, იგი ჩვენზე და ჩვენს ირგვლივ მყოფ ადამიანებზეა და არის ერთგვარი ანარეკლი იმისა, როგორები ვართ და როგორები არ უნდა ვიყოთ. Сапремиеро ჩვენებას ესწრებოდა პიესის ავტორიც. მოწონდა, იმიტომ რომ ერთი უშუალოა, ემოციურია, ნიჭიერი ხალხია. თვითონ ეს ფაქტია, კარგი რომ სპექტაკლი დაიდგა და სამწუხარო რომ ის არის ეს პრობლემა ისე აქტუალურია. აი კარგი სამწუხარო. ეს სპექტაკლი იქნებ გაგზავნდეს კიდე და ითამაშა თიმაყურებელი ეგოლება. რატომაც არა. თვითონ თავისავად რომ ეს პროფესიონალები, არაპროფესიონალები ერთად თამაშობენ, აი თითქმის ვერ გააჩნია რომელი პროფესიონალი რომელი არის. Это დიდი მადლობა ამ კოლექტივს. დიდი მადლობა ფატუნა ასათიანს, სამოქმედო ფილმს. ყველა მონაწილეს. მეფე ლირი თავშესაფარში, რომლის დამდგმელი რეჟისორი თამარ ხიზანიშვილია, ამბობს, რომ ზესტაფონი არის ყველაზე თეატრალური ქალაქი და დღეს ეს კიდევ ერთხელ დამტკიცდა. მე ასეთი პროექტები, ასეთი სახალხო პროექტები, როდესაც მაყურებელი ადის სცენაზე, როდესაც ეს ერთობლივად ხდება ასეთ კარგ თეატრთან, როგორც არის ზესტაფონის თეატრი, ჩემთვის იყო ეს აი დაუვიწყარი დღეები. და მადლობა ზესტაფონის თეატრს, მადლობა ბატონ ბატონს, ზესტაფონის მერიას ძალიან დიდი მადლობა მხარდაჭერისათვის და მთელ ზესტაფონს, ყველა ზესტაფონელს იმისათვის, რომ აი ასეთი ბედნიერი დღეები მაჩუქე. კიდევ ერთხელ ხმამაღალში მდინარე განვაცხადო, ზესტაფონი მსოფლიოში ყველაზე თეატრალური ქალაქია. სპექტაკლის ჩვენება სცენა ახდენილი ოცნება პროექტის ფარგლებში გაიმართა, რომლის იდეის ავტორი და ხელმძღვანელი ხათუნა ასათიანია. ყველა ხელოვანი იდგა სცენაზე, ხედავდით მათ სათითაო ეპიზოდებს, ხო? ახლა არც გამომივა ალბათ სწორი რეაქცია, იმიტომ რომ ამ წუთში ჩემი ემოცია ფარავს იმას, რაც ძალიან ისე საღი გონებით უნდა ილაპარაკოს ადამიანმა სხვადასხვა ეტაპზე, ეს რა თქმა უნდა სხვადასხვა გვარი მქონდა და დღეს ყველაზე არასწორი მაქვს, იმიტომ რომ დღეს სავსე ვარ სიყვარულით, სავსე ვარ ბედნიერებით, გამარჯვებით, ქალაქის ზეიმით, მათი ემოციით და რა ვიცი, ჩემ ქალაქს მინდა ითხრა მადლობა ამ ხელა სიყვარულისთვის, გვერდში დგომისთვის, ისევ და ისევ მადლობა მერიას, რომ არ ყოფილიყვენ ისინი, არ მოხდებოდა ამ პროექტის, ესე ვთქვათ, არ შედგებოდა ეს პროექტი. მსახიობებს მადლიერი მაყურებლის წინაშე გამოსვლა რამდენჯერმე მოუხდათ, რაც განსაკუთრებით ამაღელვებელი იყო ნინო აბესაძისთვის, რომელიც თეატრის სცენაზე მსახიობის რანგში პირველად იდგა. მაგათ დავაფასებ სახიობებს, იმიტომ რომ ძალიან დიდი სტრესის ქვეშ ყოფილან და ამაზე წარმოდგენა არ ქონდა როგორც მაყურებელს. ვაფასებდი მათ შრომას, მაგრამ წარმოუდგენელ შრომას წევენ, იმიტომ რომ არის ვერ ხედავს ამას იქით მსახიობი იმ ემოციას, რაც ტრიანებს მსახიობში და მადლობა ამ განცდებისთვის ხათუნა ასათიანს. მადლობა ქალბატონ თამარ შენი მოთმინებისათვის მთელი ეს პერიოდი და ძალიან მომენატრება ადამიანური ურთიერთობები და სცენას არ ვიცი ვერაფერს ვერ ვიტყვი ჯერ, იმიტომ რომ მაკანკანებს მაპატი. ანაზღაურა თუ არა ისრომა ამიტაშმა. რა თქმა უნდა ეს არის ყველაზე დიდი განცდა. ასე ამდენი ადამიანის ერთობლივი შეფასება ეს ჩემი მეგობრების დამსახურებაა და სამი არაჩეულებრივი მსახიობის, რომელსაც დიდ პატივს. მაყურებლებს შორის იყო ქალაქის მერი ვასილ გველესიანი, რომელმაც თქვა, რომ პროექტის მხარდაჭერამ გაამართლა და ზესტაფონის საზოგადოებაში თამბეჭდავი და სასიამოვნო თეატრალური საღამო ჰქონდა. მოგლეთ შთავაჯილებამდე იმას ვიტყვი, რომ პროექტი, რომელიც ჩვენთან შემოიტანა ქალბატონმა ხათუნამ და მივიღეს კოლექტიური გადაწყვეტილება, რომ დაგვეფინანსებინა ეს პროექტი, აი სცენამ აჩვენა, რომ არ შევცდით. მართლაც საოცარი აჟიოტაჟი გამოიწვია, მაყურებელი ანშლაგით იყო, ასე ვთქვათ, და მე მგონი, რომ დღეს ზესტაფონში კიდევ ერთი თეატრალური ლამაზი დღე შედგა, ძალიან კარგი გამოვიდა და ალბათ ყველა ვინც იყურა, ყველა ვინც მონაწილეობდა და სცენაზე იყო, აღტოვანებულია და ძალიან შთაბეჭდილებების ქვეშ ვარ. ულოცა ყველას, ავტორებსაც, მონაწილეებსაც, რომ აი ესეთი კარგი სპექტაკლი გამოვიდა. პროექტის სცენა ახდენილი ოცნების ფარგლებში სპექტაკლის ჩვენება სახელმწიფო თეატრის სცენაზე ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერიის და საკრებულოს ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა.